მთვარემ ზედაპურის ხანა რეჟისორმა თემურ ბაბუვანმა საკუთარი სახელთაღადავსავლო რომანი TBC გალერეაში მკითხველთან ერთად განიხილა. ავტორმა ისაუბრა იმ პერიოდზე, რომლის მიხედვითაც წიგში მოქმედება ხდება და აღნიშნა, რომ წარსულის გახსენება მისთვის ნოსტალგიურია. რომანში ერთი თბილისელი ბიჭის დარდითა და ტკივილით სავსე ცხოვრების ამბავია აღწერილი. ეს რეჟისორის პირველი სადებიუტო რომანია. ნოსტალგია რა ჩემთვის ის დრო. იმედო ვიღავი ახალგაზრდა. ჩემ მეგობრები ცოცხლები იყვნენ. იმედები ქონდა რაღაცას. ამას ისეთ გვესახებოდა ცხოვრება და გვეჩვენებოდა, რომ ის იმაზე გაცელებით უკეთესია, ვიდრე თურმე სინამდვილეში ყოფილა.